ხდება? რა ვიცი, სულ მინდოდა რომ რაღაც ყოფილიყავი ქერაც ის ფერთვალება გოგო, აი ეს კომპლექსი მქონდა, იმიტომ რომ რაღაც ბებია სულ ხუმრობით მეუბნებოდა რომ ტარაკანას გავხარო და შავი ვიყავი ბავშვობაში და მახსოვს ერთხელ რაღაცა სკოლაში იღებდნენ ფიფქიაზე თუ რაღაც ეგეთი თუ კონკია თუ რაღაც ეგეთ იმაზე იყო გამოცხადებული კასტინგი და მახსოვს დედის ამბით მთელი ღამე არ მეძინა ავედი რაღაც როლიც დავისწავლეს მივედი და ნუ ესე მშვენივრად ვითამაშე ერთი 30 გოგო ვიყავით ვინც შეუნა შევერჩიეთ თქვა სკოლას მთავარ როლს და ნუ გახარებული ესეს გამოვედი და ბოლოს რო შევედით რო აი ვინ რა როლი და რაღაცა ეს მეუბნება ჟიური აი თვითონ თამარო ყველაფერიო კარგად ძალიან მსახიობური გოგო ხართ ესეს მაგრამ აიო მის კონკიას როლზეო ქერაცის ფერთვალე ლება გოგოს ვეძებთო და აი თქვენიო წარბები მოგვეწონაო და აი დედინაცვლის როლზე ვფიქრობთ თქვენ საყვანას. აი ეს კომპლექსი მქონდა მთელი ბავშვობა რომ რაღაცა მინდოდა სულ აი რაღაც ფერი ასოცირდებოდა ქერაც ისფერთვალება გოგოსთან და აი სულ განვიცდიდი რატო არ ვიყავი. შემდეგში გქონიათ გარეგნობასთან დაკავშირებით კომპლექსი? არა, რა თქმა უნდა ხა მე უკვე ცოტა რომ წამოვიზარდე და რაღაცა მე უკვე ხა ისეთი საკომპლექსო გარეგნობა არა მაქვს. ქერაც შეგიღებია თმა? არა, ზდროს მე ვიგრძენი რომ ეს ჩემი არ იყო, მაგრამ აი ბავშვობაში ძალიან განვიცი და თეთრი შურით მშურდა ქერა გოგოების. დამტკიცებულ როლზე უარი თქვანთ? კი, იყო ესეთი შემთხვევა. როლზე ვიყავი დამტკიცებული, ეს იყო ძალიან ძალიან ჩემი, ასე ვთქვათ, კარიერის დასაწყისი. ოღონდ იქ ეწერა ესეთი პუნქტი, რომ გაბატონი თამარი იმღერებს პრემიერას ამ როლისას ეს. ოღონდ მას ექნება 4-5 გადაფრენა გერმანიაში, რათა იმღეროს დონ კარლოსი და შემდგომ რეჟისორისა და ვთქვათ, დირიჟორის გადაწყვეტილებით, თუ ვთქვათ, ამ გადაფრენებმა ხელი არ შეუშალა ის რეპეტიციებს, ის იმღერებს პრემიერას. ახლა ცოტა აბსურდული სულელური კონტრაქტი იყო, მაგრამ ასეთი კონტრაქტი იყო. და მოხდა ესეთი რაღაც, რომ მეორე შემადგენლობაში იყო ჩემს როლზე ერთი რუსის გოგონა. შეიძლება ახლა ცოტა არ იყოს რაღაც ეს გამომდის უშნოდ ნათქვამი, მაგრამ ამ თვენახევრიანი რეპეტიციების დროს გააბა რომანი რეჟისორთან. და მე კიდე, ну, ესე იგი, კი რეპეტიციებზე გავდივარ, გამოვდივარ, მაგრამ რაღაცა ვგრძნობ რო что-то не то, ისევ რო ეტყვია. და რაღაცა სულეს გოგო დგას, სულეს გოგო, ესე ვთქვათ, გადის რეპეტიციებს აღაზენ და ну, ეს ახლა რო არ გავაგრძელო, მაინც ლიც ინტერვიუ თვითლებით. ის ბოლოს გამომიცხადა ამ რეჟისორმა რომ თქვენ ხართ შესანიშნავი, თქვენ ხართ გენიალური, მაგრამ აი ჩვენ თვლით რომ თქვენ რო ესე ვთქვათ, მიფრინავდით ბონში და რაღაც საკმარისი არ იყო თქვენი მუშაობა და ამ დროს ეს გოგო რაღაცა შორიდან ხელს უქნევს და უღიმის და თუ მოკლედ მოხდა ისე რომ პრემიერა იმ გოგო მიმღერა და ამის შემდეგ მე ხა თამარი ვერი გაფრაზდა ესე ვთქვათ მეზობელ პირში და მთლიანად უარი ვთქვი იმ კონტრაქტს. რეჟისორს უთხარით რამე? კი, მე უთხარი რომ აქ მე როდესაც ჩამოვდიოდი და ვიყავი, ვთქვათ, თავისუფალ დროს, მაინც თქვენ ამ გოგოს ამეცადინებდით მეთქი. ეს არის მიზანმიმართული პროვოკაცია ჩემს მიმართ და ხდები რაც ხდება თქვენ შორის, კი ბატონო, დამითმია ეს კონტრაქტი მეთქი. მე ამ როლს სხვა თეატრებშიც დიდი წარმატებით ვიმღერებ, მაგრამ სამწუხაროდ თქვენთვის მგონი პირველი და უკანასკნელი გამოსვლა. რაღაც ისეთი ბავშვური ვიყავი ახალჩასული საქართველოდან და ნუ რაღაც გაუხედნავი და ესეთი ამბები ამ დღეს რაღაც შორს არ ვიცი, რაღაცა ცუდად მიყივლა ენა. რაღაც ერთ-ორ წელიწადში გოგომ დაამთავრა კარიერა. საოპერო სფეროში ინტრიგები არის? უჰ. რომელ სფეროში არ არის, მაგრამ საოპერო სფეროში მითუმეტეს არის, იმიტომ რომ საერთოდ ხელოვნება არის გემოვნების ამბავი. შენ შეიძლება იყო მარია კალასი, თქვათ, შესანიშნავი მომღერალი, ყველანაირად მაღალი დონე. რეჟისორი იძახის მე არ მომწონს, ეს ჩემი პერსონაჟი არ არის. ну анда айрац ეხა ბავშვობაზე ავიღეთ გენიალური ხართ, მაგრამ ვეძებ ქერას ისფერთვალებას. ხშირად ხდები თქვენ ინტრიგის სორკე? ყველა მიცის რომ ჩემ ცხოვრებაში იყო ერთი რა 2-3 წლის წინ, ოდესაც ძალიან დიდი ინტრიგის მსხვერპლი გავხდი, სრულიად ასე ვთქვა დაუმსახურებლა. ჰომოფობიურ განცხადებას გულისხმობ? ну აი იმას გულისხმობ კი რა. ჰომოფობი ხართ? არა, სხვათა შორის სტერეოტიპი.
ექსტერიოტიპი, ესე ვთქვათ, იმ პერიოდში მომეკრა. საიდან მიქნები, როდესაც ჩემი მთელი აგენტები, მეგობრები, დირიჟორები, მომღერლები, ძალიან ბევრი ნაწილი, დიდი ნაწილი, ვთქვათ, არიან სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები. მაშინ როგორ უნდა მემუშავა მე მათ გვერდზე 15 წელი, 20 წელი და როგორ უნდა მოხდეს ისე რომ საუბარო სამყაროში, ვთქვათ, ამდენი ხანია შენ ამ ხალხის კოლეგა ხარ, მეგობარი, თანამშრომელი და ერთ ადამიანს არ გაუგია შენზე ესეთი მსგავსი. ეს იყო რაღაც ხელოვნურად მოწყობილი ანტი-PR კამპანია, რომელმაც რა თქმა უნდა თავისი ბოროტი საქმე გააკეთა. რაღაცა პერიოდით იზეიმა ლუციფერმა, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ სიკეთე და სიყვარული და ეს ესე ვთქვათ დადებითი და პოზიტივი მაინც უფრო დღეგრძელია. და ამ ამბის გამო თქვენს მეგობარს სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლებთან ახსნა განმარტების გაკეთება მოგიწევათ? არა, ახსნა განმარტება ისედაც მიცნობენ და რა თქმა უნდა მწერდნენ, რომ თამაჩვენ აღჯერა, ეს ყველაფერი რაღაც ვიცით რო რაღაცა, იმიტომ რომ ადამიანს რომელსაც 15 წელი იცნობ და რაღაცა მეგობრობა გაქვს, ის რა თქმა უნდა რაღაცა პოსტის გამო და რაღაცა ინტრიგის გამო ამას არ დაიჯერებს. ასევე ის თეატრები, სადაც მე წლები მიმუშავია, რაღაცა ერთი ინტრიგის გამო, რა თქმა უნდა, ისინი შენ კარებს არ გადაგიკეტავენ. თუმცა როლი შეაჩერეს გარკვეულ პერიოდში. კი, იმ პერიოდში, რა თქმა უნდა, იყო რაღაცა 2 თუ 3 კონტრაქტი, გამეუქმდა, ეს მიაღწიეს, ეს იყო მათი გამარჯვება და მათი ესე ვთქვათ ზენიტი ფურორის, რომ რაღაც ამდენიმე კონტრაქტი შემიჩერდა ამის გამო, სანამ გაირკვეოდა, სანამ სიტუაცია, სანამ გაივლიდა ეს ამბავი. თუმცა რა თქმა უნდა, შემდგომ ჩემი აქცია, რაც იყო, რაც დავწერე, რომ ვთქვათ რაღაც ეს ბოდიშად რაც მიიღო საზოგადოება, ეს იყო მხოლოდ იმ ჩემი მეგობრების მიმართ, რომლებთანაც ვთქვათ წლები მქონდა გატარებული და რაღაცნაირად მათ რომ არ მიეღოთ თავიანთ თავზე და ესე ვთქვათ საკუთარ შეურაცხყოფად, მაინც ეს ჩემი აზრი დავაფიქსირე და მათ ესე ვთქვათ ბოდიში მოუხადე მე ამ პოსტის გამო. კონკრეტულ ადამიანებს ვურდათ თქვენი აქრო წარმოჩენა? კი, რა თქმა უნდა, ყველა მომღერალს შეიძლება ზოგი ვიცი, შეიძლება ზოგზე ეჭვიც მაქვს, მაგრამ ეს ვიცი, რომ ცუდის მქმნელს ღმერთი მაინც ადრე თუ გვიან არ დატოვებს. ესე რომ სცენაზე ქალისთვის მართლა გიკოცნიათ? კი, იმიტომ რომ როლი მაქვს ეგეთი, ტიტუსის მოწყალება მოცარტის, სადაც ყერი ვარ ვიტელიას და იქ ვიტელიას შეყვარებულია სექსტუსი, რომელიც არის მეცოსოპრანო. და მახსოვს, რომ მთელი ერთთვიანი რეპეტიციები ჰქონდა მე და ამ გოგოს და ნუ რეჟისორი მოკლედ ყოველ დღე გვთვლიდა, რომ აი ახლა რაღაცას ცოტა ესეც საწოლის სცენა და აი აქ საძინებელი, შენ და სექსტუსი, აბა ახლა ერთმანეთს უნდა აკოცოთ, ნუ რაღაცა. ნუ კი ბატონო, ერთხელ ორჯერ სამშვიდობელი ამ გოგოს ვეხუწები. აი მე მეთქი კრისტინა, შენ შემოგევლე, დავიღალე მთელი თვე შენი ლორეალის ბლესკის ჭამით და იქნება ერთი კვირა მაინც არ წაიზვა, მეთქი ეს გოგო მოდიოდა სუპომატები და ერთი კვირა მაინც იქნება არ წაიზვა. ნუ აღ თქმა უნდა, ახლა მოხოთ ლამაზი გადაღება იყო და ძალიან კარგად, მაგრამ იყო ესეთი სცენები, ესე რომ გაგიჭირდათ? თავიდან გამიჭირდა, ნუ გამიჭირდა, იმიტომ რომ რაღაცა ნუ გადავლახე ჩემ თავში რაღაც, ნუ ჩავთვალე რომ პერსონაჟია და კაცა თუნდა აღვიქვა და ნუ რაღაც, მაგრამ შემდგომ რა ვიცი, ადამიანი ძაღლივით ყველაფერს ეჩვევაო და სიშიშვლე მაყურებელს იზიდავს. იცით რა არის? აი, როდესაც ეს არის გაკეთებული, ვთქვათ, ესეთი სიშიშვლე მე უფრო შეიძლება მომწონს ფოტოებში, რაღაც ულამაზესი ჩრდილებით, გადაღებით, იქ ფერებით, იქ რაღაცა შეიძლება ოქროსფერი შეურიო, იქ თქვა რაღაც სხვა განათება, იდუმალი, ინტიმური. აი ესეთი, რა თქმა უნდა, უფრო მომწონს ფოტო გადაღებაში და იგივე ფილმებში. ხა სცენაზე სიშიშვლე, მაშინ ესეც უნდა იყოს რაღაც ზემოდან ძალიან ლამაზი ჩრდილებით გაკეთებული და ეს უნდა უხდებოდეს პერსონაჟს. ეროტიკულ დადგმაში მონაწილეობას მიიღებდით? თუ თქვა ჩემთან იმუშავებს ფრანკო ცეფირელი და სიტყვაზე სტივენ სპილბერგი და ასეთი დონის რეჟისორები, რა თქმა უნდა, იმათ იციან როგორ წარმოგსახონ, ისე რომ ვთქვათ არ დაგამცირონ
და არ ხა სიტყვაზე ლამაზმანი როა ფილმი, ხა იქ ჯულია რობერტსაც აქვს ეს მომენტები, რომ რაღაც იქ ცოტა ეროტიული, მაგრამ იმდენად ლამაზი ფილმია, რომ არავის რაღაც ისეთი არ უთქვე და ხა პორნოგრაფია და ხა ვიღაცა იაფასიან რეჟისორს, რა თქმა უნდა, თავს არ ჩაუგდებ ხელში, ხა ელიზაბეთ ტეილორმაც თავის დროზე იმისთვის რაღაც ცოტა ფეხი გამოეჩინა, 90 მილიონი გადაუხადეს, მაგრამ იცოდა რომელ რეჟისორთან მუშაობდა და აი ცია ყველაფერი უნდა იყოს ძალიან ლამაზ ფორმებში და მეც უნდა ვიყო დარწმუნებული, რომ სცენიურად და ვიზუალურად მე ეს მიხდება და რაღაცა ეს არ არის რაღაცა ვთქვათ ხორცები და უშნოთ და ნუ სხეულის ფორმაში უნდა კონდეს და ყველაფერი და ვიცი ფიქრობ რომ სამარცხვინოდ არ გამოვიყურებ. ნამდვილად. თქვენს კოლეგას თქვენზე არასასურველი ჭორი გაურცელებია? კი, რა თქმა უნდა, ეს ყველა კოლეგებს გვაქვს ესეთი რაღაცა, ვინც ვართ მსხვერპლნი ასეთი, რა ქვია, ჭორების და ინტრიგების. ნუ ეს ახლა არა, რა თქმა უნდა, ეს კარიერის დასაწყისში იყო ასეთი რაღაც, რომ კონკურსებზე დამაფინანსა აჭარის მაშინდელმა მთავრობის ხელმძღვანელმა ბატონმა ასლან აბაშიძემ, იმიტომ რომ რაღაცა სულდა, რომ როგორც თავის თეატრის, ბათუმის საოპერო თეატრის სოლისტს რაღაცნაირად წარმოეჩინა თავი ევროპაში და რა ვიცი, გამოაცხვეს ხელად ჭორები, რომ აი, ალბათ რაღაც ხდება და ალბათ რაღაცა პირადი სიმპათიები აქვს და ნუ აი რაღაც ეგეთი ჭორი და სხვათა შორის საკმაოდ დიდხანს ვიყავი ამ ჭორის მსხვერპლი. როგორ დააღწიეთ თავი? Ну, давахцем, потому что адре ту гуян эс чори чорат рчеба, роდესაც მას ფეხები არ აქვს. Адре ту гуян гаირკვა, რომ ეს ყველაფერი ისევ და ისევ ბოროტი ადამიანების ნახელავი იყო, მაგრამ იცი რა არის? კარგია, შავი პიარიც პიარია. Да მე ვთვლი, რომ роდესაც შენზე რაღაცა ჭორებს ამბობენ, თუნდაც ცუც, თუნდაც რაღაც განხილვადი ხარ, ესე იგი მაინც ესე ვთქვათ, ინტერესი წვევ. წარმატების მისაღწევად რეჟისორს რომანის გამო შემოთავაზებია? არას, რატომღაც ისე რეჟისორები ყოველთვის რაღაც ისეთ ფიგურად აღმიქვავდნენ ძალიან კაცრად, სერიოზულად, თან საქართველოდან, ნუ რაღაცა სულ თვლიდნენ, რომ რაღაც ამ ქვეყნიდან ძალიან ისეთი სერიოზული და რაღაცა ისეთი ქალები მოდიოდნენ, უთქვია, უთქვამთ კიდეც, კაცრი და რაღაცა ტრადიციული და აი მე არ მქონია, წესით მომღერლისგან მოდის ყოველთვის რაღაც იმპულსები. თუ თქვათ, თავად ქალი გაეპრანჭება, თავად რაღაც აგზობ, მაგრამ იცით რა ხა, ეს ჭირდებათ იმ მომღერლებს, ვისაც ან ისეთი ხმა არ აქვს, ეგან აღნიშნე, ან ისეთი მონაცემები და რაღაცა უნდათ, რომ აი ამითი გავიდნენ ფონს და როდესაც თქვათ ღმერთს შესანიშნავი ხმა უბოძებია და კონკურსებზე ხარ გამარჯვებული და თქვათ რაღაც შენ ზურგს უკან კარიერა და წარმატება იქ ვერავინ ვერ გაკადრებს ამას, თუ თქვათ რაღაცა შენი სურვილი არ არის და თქვით რაღაც პირადი სიმპათია და უბრალოდ მოგწონს ეს ადამიანი, ესე თქვათ კარიერისთვის და ესეთ რაღაცისთვის ეს რაღაც არ მქონია. ყოფილა პერიოდი, როცა სიმღერის გაგზელება აღარ ხსოვდათ? კი, აცით ჩემს ბავშვობაში, აი როდესაც დაიწყე სიმღერა, мама იყო ჩემი ყველაფერი. რაღაცა ისე ვიყავი გამოკერებული мама ჩემს. мама იყო ჩემი პედაგოგი, мама იყო ჩემი რაღაც მოძღვარი, გურუ. თითოეულ ნაბიჯს мама მიკონტროლებდა, ვთქვათ, რა ნოტა როგორ ამეღო, რაღაცა სომღეროდი შორიდან მისმენ და ხმა როგორ მოდიოდა. რაღაც და აი ყველაზე დიდი მრჩეველი და პედაგოგი იყო რაღაცნაირად мама და უცებრო გამომეცალა ხელიდან აი თან ზუსტად იმ პერიოდში, რო კონსერვატორიაში ვაბარებდი. რაღაც პერიოდი იმდენად დიდ დეპრესიაში ვიყავი, რომ ვფიქრობდი, რომ მე მგონი არ დღეს მეთქი გაგზელება. აი კეთილმა ადამიანებმა, დედამ, ოჯახის წევრებმა და მერე შემდგომ მამას მეგობრებმა, კოლეგებმა დამარწმუნეს, რომ უნდა გამეგზელებინა. რამდენ ხანს გაგრძელდა დეპრესია? Ну, გეტყვით ახლა თითქმის წელიწად. მამაკაც თქვენთვის კარიერაზე უარის თქმა მოუთხოვია? რა ვიცი, ესეთი მომენტი არ მქონია, იმიტომ საკმაოდ გვიან გავთხოვდი და ვისაც გავყევი,
პირველ რიგში რაც ვიგრძენი ის რომ ეს ადამიანი ხა მიუხედავად იმისა რომ ოპერა ძალიან იმდენად არესმოდა იმდენად უყვარდი რომ თავიდანვე ზრუნავდა ჩემი ვთქვათ რაღაც ვოკალური ეს ვთქვათ ფორმისთვის განრიგისთვის რეჟიმისთვის სადაც შევდიოდი ყველგან კონდიციონერს ათიშვინებდა და ნუ აი რაღაც ვიგრძენი რომ ეს ადამიანი ნამდვილად ხელშემიწყობდა რთულია საყოველმა მამაკაცმა თქვენს რეჟიმს გაუძლოს. რა თქმა უნდა, არ არის ადვილი, იმიტომ რომ როდესაც თქვა რაღაც მაქვს პერიოდები, რომ ვიკეტები და ეს გამღერებები და ეს საორკესტრო ფონოგრამებზე არიების სიმღერა და რაღაცა ეს რა თქმა უნდა არ არის ადვილი მამაკაცისთვის, მაგრამ როდესაც უკვე ჩვენ გადავწყვიტოთ რო ყოფილიყავით ოჯახი, იქ უკვე ყველაფერი უნდა ავიტანოთ ერთმანეთის. ეჭვიანობა სიყვარულს ანგრევს. რა თქმა უნდა. ფართეთ. კი, კი. ესეთ რა არის? სადღაც ვარ, მაგრამ მადლობა ღმერთს, ჯერჯერობით არ მქონია რაღაცა ესეთი ხელმოსაჭედი საეჭვიანო, იმიტომ რომ ვთქვათ, ისეთი ინტუიცია მაქვს შინაგანი, რომ არასდროს არ გამომეპარება ადამიანი თუ რაღაცას მიმალავს. მით უმეტეს ჩემ მეუღლე ისეთი ადამიანია, რომ ძალიან პირდაპირი და სუფთა და რაღაცა მუჭაში რომ რაღაც კონდეს და გიმალავდეს, ისიც ეთყობა სახეზე და ეგეთ რაღაცას ვიგრძნობდი ყველანაირად. და ისე დღემდე ახლა 6 წელია ვართ და ერთმანეთისთვის რაღაც საეჭვიანო არ მიგვიცია და ძალიან მიხარია. კრიზისული პერიოდი ქონიათ? ახლა ისეთი გამოკვეთილი კრიზისული რო აი დაშორებას ფიქრობთ და ხომ არ არის უკეთესი რო ძალ-ძალკე იყო. ესეთი არა, მაგრამ ახლა რაღაცა კინკლაუბები, თქვათ რაღაცა აზროვნების განსხვავებები, რომ მე ვთქვათ ვამბობ თეთრია, ის ამბობ შავია და რაღაც ამ თემაზე, კი, ეგეთი ქონია. დათმობაზე მივიდა ამ დროს. Ну, რა თქმა უნდა, ხა ზოგჯერ მე მივდივარ და ზოგჯერ ის, მაგრამ მამაკაცი ჯენტლმენია, უფრო მეტად იზუნაძავდეს. თუ გიყვარს ყოველთვის პატიება შეიძლება. თუ თქვათ რაღაც ადამიანებს შორის კრიზისია და თქვათ რაღაც ძალიან დაძაბული ურთიერთობა და აი ამ კრიზისის დროს რაღაც მოხდა და ვთქვათ რაღაც გაუთვალისწინებელი ან მესამე პირი, ან ვთქვათ სათოთ ამბობენ რომ ოდესაც ჩდება მესამე პირი, ის ხშირ შემთხვევაში არ არის უსაფუძოთ, იმიტომ რომ ეს ეგი რაღაც ამ ორ პირ შორის არ არის ყველაფერი სათანადო დონეზე. როდესაც რაღაცა კრიზისის დროს ხდება და იქ არც შენ არ ეკუთვნის შენს თავს და რაღაც სპონტანური გადაწყვეტილებები გმართავს და ესე ვთქვათ ასევე შენ მეუღლეს, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ რაღაცა ვთქვათ სისულელე გააკეთე ან მან ან შენ შეიძლება ვიფიქრო პატიებაზე. მაგრამ თუ ეს არის რაღაცა თვეების განმავლობაში რაღაც მალვა, რაღაცა ღალატი, რაღაცა განზრახ მიმართული, ამას ერთვის თქვათ რაღაც ზურგს უკან, შენ ზურგს უკან, შენზე რაღაცა შენი ოჯახის ნაგვის გატანა, ჭორაობა, თქვათ ეს იქნება მეუღლე თუ სხვა პიროვნების ქვედან, ამას რა თქმა უნდა ვერ ვაპატიებ, როცა ეს ყველაფერი განზრახ არის. როდის ხდება ქალისთვის მამაკაცი უინტერესო? ქალიც მამაკაცისთვის და მამაკაციც ქალისთვის ხდება უინტერესო, როცა რაღაცა ზედმეტ ემოციებს აქვს საქმე, როდესაც უკვე არიცი როგორ მოემსახურო ქალს, არიცი რა გაუკეთო, არიცი რითა სიამოვნო, არიცი. კი, ეს რაღაც მომენტში შეიძლება კარგი იყოს და ამ ქალს სიამოვნებდეს, მაგრამ აი რაღაცა უხეშად ვიტყვი რაღაც ლენგებით, რაღაცა ცუციკად და იმათ არ უნდა გადაიქცე, თორე მე უკვე ის ქალი კარგავს, რაღაც მამაკაცი მაინც მამაკაცად უნდა დარჩეს. კი, შეიძლება რაღაც შესტი გაუკეთოს ქალს, კარგი, რაღაც აჩუქოს, ყურადღება გამოიჩინოს, თქვათ რაღაც დაეხმაროს, მაგრამ შემდგომ ის უკვე თავის დონეზე უნდა იყოს და თავისი მეც უნდა კონდეს. აი ადამიანები, ვისაც თავისი მე არა აქვთ და 24 საათიან რეჟიმში მოწოდებულები არიან, რომ აი რითემ სახურონ და აი რაღაცა ძაღლებივით უდგანან, აი მე ვფიქრობ, რომ რაღაცა კარგავენ ინტერესს და მე უკვე ეს ქალი ფიქრობს, რომ უფ, ეს ისედაც ჩემია და ჩემი მსახურია და ახლა გავიხედავ გვერდზეც. და მამაკაციც ეგრეა, როდესაც ქალი გიჟივით არის მასზე შეყვარებული და ვაიმე სად გახვედი და ეხლა სად ხარ და აი ერთი საათი გავიდა და არ დაგირეკია და ვაიმე და აი ბორში უკვე გამზადებულია და სად ხარ და გელოდები რაღაც, მე უკვე ესეთ კაც აი ბეზრდება ეს ქალი და ინტერესს კარგავს. ადამიანს რაღაც შინაგანი თავისუფლება ჭირდება.
კი, კარგია რომ ემსახურო, სიკეთე უკეთ, მაგრამ იმ ადამიანს რაღაც მომენტში თავისუფლება უნდა მიცე, რომ რაღაცა თვითონაც მოისაზროს, თვითონაც გააკეთოს, თვითონაც შეიწუხოს თავი. მაინც მამაკაცი მამაკაცად უნდა დარჩეს და ქალი ქალად და აი ყველაზე ხშირად აი სწორედ ესეთ ძალიან ზედმეტად შეყვარებულ და პატკაბლუჩნიკ კაცებს და ქალებს ღალატობენ პატრიოტები. ყველა დედის ერთა ეგოისტია. Ара, მე ვერ ვიტყვი რომ ეგოისტი ვარ, რა ვიცი, რაც მე ბავშვობიდან ჩემს მეგობრებს, ახლობლებს დავხმარები ვარ, პატრონო ცხოველებს დავხმარები ვარ. უკანასკნელი ლუკმა გამომიღია პირიდან და ვთქვათ რაღაცა სხვა დამიპურებია, ესეთ მომენტები ძალიან ბევრი მქონია და მაქვს და ამიტომაც შევქმენი საქველმოქმედო ფონდი და ვერ ვიტყვი რომ ყველა დედის ერთა ეგოისტია. თავს სცენის დედოფლად მიიჩნევთ? Ара, რა სისულელეა, ხო, ჯობნის ჯობნს რადალებს და თავად მარია კალასი არ მიიჩნევდა თავს სცენის დედოფლად. ეს არის თუმცა დედოფლების როლებს ხშირად ასრულებს. მე ვთვლი რომ, კი, დედოფლების როლს ვასრულებდი, მაგრამ მე ვთვლი რომ ის რამდენად დედოფალი ხარ, რამდენად შესანიშნავი ხარ პუბლიკამ უნდა თქვას. კითხავის ნათქვამი დაგიჯერებიათ? რა ვიცი, ერთხელ ბათუმში მითხრათ რომ კითხავმა, იცოდეო 73 წელიწადი იცოცხლებო და ისე მომხვდა გულზე, ნუ ახ გავბრაზდი და ნუ რატო 73 და არა მეტი და ნუ ესე ვთქვა და გათმობდა. დიღაზი ძოზლე ყველას უნდა, მაგრამ ისე მიდის დღევანდელი ცხოვრება, იმდენი რაღაცა გარემო ფაქტორებია, იმდენი ავადმყოფობები, იმდენი ტერაქტები, რომ ახალგაზრდა ხალხი, ბავშვები, მოზარდები იხოცებიან ყოველდღიურად. და უკვე ამ ფონზე სადღაცა უკვე სასიხარულოდაც გადამეკცა. მახსოვს და ეჩემი რომ მეტყვის ხოლმე რომ ვაიმე შვილო თურქეთით არ გაპრინდე, იქ ტერაქტი მოხდა, იქ რაღაც ტერორისტები არა დედა, მე 73 წლამდე არაფერი უკრა. Ну дайჯერე. ხო, ну რაღაცა. რა ვიცი, ხა შეიძლება არ მჯერა თუ მჯერა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ესე ჩამრჩა გონებაში. სიყვარულს დაუბრმავები ხართ? არა, ბავშვობაში მაბრმავებდა, ძალიან მეყვარდა ტომას ანდერსი რო იყო მოდერ ტოკინგის სოლისტი, ტოტო კუტუნიო, ღამეები არ მეძინა, დაბრმავებული დავდიოდი მათი სურათების საყიდლად, უკანასკნელ გროშებს ვტყუებდი მამაჩემს და ყიდულობდი მახსოვს სადღაც დეზერტირების ბაზრის, მთელი ემწნილები უნდა გაგევლო და მთელი ეს ისე და ბოლოში იყო რაღაცა მაღაზია, სადაც იყიდებოდა ის ჩავთეთრად გადაღებული რაღაც პრიმიტიულად ხანუს ისე სურათები და აი ვაგროვებდი მთელი თვეების ფულს რო ეს სურათები მეყიდა და აი ვთვლი რომ მაშინ მართლა დაბრმავებული ვიყავი. დღემდე მოგწოთ ეს მომრევლება? Ну, იცით რა ხარ, როგორც მამაკაცებად კი მაშინ ძალიან ვიყავი აღთვალ, ну, კი, პრინციპში მომწოს ხა ვერ ვიტყვი რომ ფუფ აი მაშინ მომწონდა და ეხლა დღეს რას გავს. არა, მე თქონდა ხა შესანიშნავი მომღერლები იყვნენ და სიმპათიური მამაკაცები და გატაცება მქონდა და ნუ რა ვიცი. დღეს ახლა ცოტა ღიმილი თუ ღურებ ამ ყველაფერს, მაგრამ სადმე რო შევხდე აუცილებლად ვეტყვი. თქვენი ბამბა ჩხრიალებს? რა თქმა უნდა ჩხრიალებს. მთელი საქართველო ჩაზაფრებულია ჩემი Facebook-ის კვერცზე. რას დავწერ? კი, რა თქმა უნდა, ჩხრიალებს და ვთვლი რომ ის რაც ხვებს ეპატიებად და სხვისი კაკალი რო შეიძლება არაჩხრიალდეს, ჩვენ ამ ხრივ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, მით უმეტეს, ოდესაც ეს ცხოვრებისეული მაგალითები გვაქვს. ასაკის მატებას განიცდით? არა, იცით, აი ხა გუწრფელად გეტყვით, კონსერვატორი რო დავამთავრე და აი კონკურსები გავიმარჯვე და აი შემდგომ რაღაცა, აი ისე ვიქავარ ჩარჩენილი ჯერჯერობით. წაიძე შემეტყვის ხოლმე რომ აი მაინცო წლები გემატება და მაინც ბავშვური ხარ, აი მაინც არ გაიზარდე. რა ვიცი, ხა ის უფრო დიდხანს ვიქნები, ეს უკეთესი არ არის. ეს გარეგნობაზეც ესე ვთქვათ მიწყობს ხელს, რომ რაღაც ვინარჩუნებ ახალგაზრდულ გარეგნობას და ნაუჭები არა. თქვენთვის რა არის ამორალური საქციელი? ამორალურია, როცა შენს ბედნიერებას სხვის უბედურებაზე ააგებ. თუნდაც ვიღაცას რო ოჯახს დაუნგრევ, თუნდაც ვთქვათ რაღაცა. თქვენი ოჯახის დაგება უცდია ვინმეს? არა, და ვერც შეცდებია. თუ ვთქვათ რაღაცა ჩვენ თვითონ ჩვენში არ იქნება რაღაცა განხეთქილება და რაღაცა ბზარი და თუ ვთქვათ რაღაცა არიან ცოლქმარი რო წლები ერთად ცხოვრობენ, მაგრამ ცხოვრობენ რაღაცა ფორმალურად. ერთი რაღაც ალკე, ესე ვთქვათ, ატარებს დროს, მეორე ალკე და ნუ რაღაც კერას ინარჩუნებენ. მე ვთვლი რომ ეს არ არის ოჯახი და ნუ ამ შემთხვევაში ძალიან ადვილია კარტის სახლივით არის ოჯახი აგებული, ამ შემთხვევაში ადვილია მის ჩამონგრევა. ეხო რომელი მეუხერხული საკითხი, რაზეც ვისაუბრეთ? არა, ძალიან საინტერესო საკითხია.